მოგესალმებით, მე ღუბრებო. მე ღუბრებო. მე ღუბრებოც კარგი სიტყვაა რა თქმა უნდა. მე ღუბრებო მოგესალმებით. Წინა ლაივში ვახსენე თუ რატომ არ უნდა. გეშინოდეს ენერგიის გაცემის და ადამიანები რომლებიც კურნავენ სხვებს და ამაში თანხებს იღებენ რას აზიანებს ეს ყოველი მოგესალმებით მეგობრებო შემოგვიერთდნენ ჩვენ ძალიან ბევრი მაგისგან ეზოთერიკისგან და ასე ადამიანებისგან რომლებიც სხვებს განკურნავენ გაგვიგია ის რომ აუცილებლად უნდა აიღო მისგან რაიმე თუ არა და შენსავს აზიანებ და მე მინდა გითხრათ რომ ეს არის ძალიან ძდარი და აცდენილი მოსაზრება და ავხსნი რატო ადამიანი რომელსაც მიეცა ის ენერგია სულიწმინდისგან რა თქმა უნდა იმით ყველაფერი სულიწმინდისგან გვეძლება ენერგია რომ სხვები განკურნოს მაშინ ადამიანმა უნდა მიხვდეს ის რომ ეს ენერგია შენი კი არ არის ეს არის სულიწმინდის მამამ ეს ენერგია შენ იმისთვის მოგანიჭა რომ შენ მამას ემსახურო და არა მამონას, ხომ? ჩვენ ვიცით რომ თუ კი შენ ეს ენერგია ანუ მოზღვებული ენერგია ის რითის განკურნავ ადამიანებს მოგანიჭა ღმერთმა, შენ თუ კი ამაში ადგები და ფულს გამოიმუშავებ, მეგობრებო, შენ ამით მამას ურჩობას უცხადებ. და გითხრათ რატომ? როდესაც შენ გაქვს ზედმეტი ენერგია და შენ გასცემ ამით შენ უფრო იკურნები, ვიდრე სხვას კურნავ. ანუ სხვასაც კურნავ და შენც იკურნები. აქედან გამომდინარე, შენ თუ მაინც აიღებ თანხას ამ განკურნებაში, მაშინ შენ დაზიანდები და დროთა განმავლობაში შეიძლება დაგეწყოს ნერვული სისტემის ნგრევა. იმიტომ რომ ეს ნერვულ სისტემასთან არის დაკავშირებული, თუ კი შენ მოგენიჭა ეს ძალები, რომ ადამიანები განკურნო და ნერვული სისტემა იწყებს ამ დროს პირდაპირ ნგრევას, მაგალითად ზოგ ადამიანს ემართება პარკინსონის დაავადება, იმიტომ რომ მისი ნერვები გადატვირთულია და გადამწვარია. იმის ნიადაგს რომ მან იმ ენერგიის გაცემისთვის კვლავ ენერგია მიიღო უკან, რითიც ვერ დაიხარჯა. ამიტომ მასში იმდენად ენერგია გადაჭარბებულად დაგროვდა, რომ ან სიმსივნე დაემართა, ან ორგანოები დაეშალა, ან პარკინსონი დაეშალა და ასე შემდეგ, მეგობრებო. მე მინდა გითხრათ, რომ ქრისტიანული თვალსაზრისით, ჩვენ როგორც ვიცით, ქრისტე არ კურნავდა ადამიანებს ფულით, ანუ სასყიდელით. ქრისტე ადამიანებს კურნავდა აბსოლუტურად უსასყიდლოდ, მაგრამ სხვა საკითხია ის, თუ ადამიანი დატოვებდა შენთან რაიმე სახით ენერგიას. მაგალითად, რატომ არის ეს დაშვებული, რომ თუ ადამიანი თავისი ნებით დატოვებს ენერგიას, ეს აქ უკვე ხდება ზეციდან ჩარევა, სახამომშვიდობისა, ნონა. ზეციდან ხდება ჩარევა და აქ ხდება რა, ნახეთ, თქვენი ენერგიები იმ დოზით გაიცვალა, რამდენი საჭირო იყო და ნაშთი, რაც დარჩა ამ ადამიანმა იგრძნო და დაგიტოვა, ხდებით? ადამიანს არ უნდა ქონდეს იმის შეგრძნება, რომ მე ამ კურნალთან რომ მივალ, ცუდად იგრძნოს თავი იმ მხრივ, რომ ან რამე ბევრი დატოვოს, ან რამე ცოტა დატოვოს. აქედან გამომდინარე, თანხაზე საუბარი უკვე უღრღვებაში აგდებს ადამიანს. თუ კი შენ ადამიანს ეუბნები, რომ მე უსასყიდლოდ კურნავ, მაშინ აქ ეჭვი უჩდება ადამიანს, რა ინტერესები აქვს. და მე მინდა ზუსტად აი ეს ეჭვები მოგიხსნათ ადამიანებს, რომლებიც მიდიხართ კურნალებთან, რომელიც თანხას არ იღებენ, რადგან ეჭვი ანგრევს ადამიანს, მეგობრებო. ადამიანი, რომელიც უსასყიდლოდ კურნავს, მან გაიგო რა ზეციური ძალების არსი, ან ჩაწვდა ზეციური ძალების არსში და იგი ყოველგვარი შიშისგან განთავისუფდა, მაგალითად იმ შიშისგან, რომ მე თუ თანხა არავიღე, ხვალრა შევჭამ, ხვალრა შევაჭმევ ბავშვებს. ეს აბსოლუტურად ანგარიში, ანუ მამრობითი სქესის, მამრიმ სქესის
energia, romelz angarișops, mudam angarișops, da, izrat, mdetrisesc, ca și sarmot genelie, gases, usaschit, od gases, am energie splocaus. Achidem cam un dinare, magali de merodis, ca cavat snobire, hei, me, șimșilit. Har mokde, anu, izi ar dam tau eus khmerti, rom rats mchirdeba, iz ar miwiqo. Anu, me tu rame mchirdeba khmerti amas momsems me mekneba tu ara tanxebi dges, tu khval. Amaze zruna ar mchirdeba, khvdebit. Me tu amaze vipikreb, mashin dros kargav, me khti urtan arstan urtiertobashi. Anu, me tu vpikrob angarishze, mashin ყოველგვარი ის დრო, როდესაც მე ვფიქრობ აი ამ თანხებზე, მეკარგება დრო იმაში, რომ ღმერთთან ახლოს ვიყო, ხდებით? Თუ კი შენ ღმერთთან ახლოს ხარ, შენ ისიც იცი, რომ ჩიტი თუ არის, როგორც ქრისტე ამბობს, ჩიტი თუ არის და მასე თუ ზრუნავს ღმერთი შენზე რაღაც იზავს, ხდები და აი ჩვენ ეს გვიჭირს ხოლმე აი მაგაზრონებაში ჩაჯდომა, რომ აი მართალია ეს. Აი მინდობა, ნდობის ფაქტორი, ნდობა გამოუცხადე ღმერთს და ნახავ რა მოხდება. Რომ შენ არც ზედმეც მიიღებ და არც ნაკლებს იმას მიიღებ, რაც შენთვის არის გათვლილი ზეციური ძალებისგან. Სწორედ ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ადამიანები, რომლებიც რა ხდება ზუსე, ადამიანები, რომლებიც თანხას იღებენ განკურნებაში, ისინი ჯერ კიდევ მესამე განზომილებაში არიან და მათ ვერ უსწავლიათ. Mati survilia ro gankurnon adamianebi, tumtsa isini adamianebs ver kurnaven. Es aris ertsi da igive tsreshi, trialebs da trialebs. Tu mas gankurnaven, titon daziandebian. Tu titon da ganikurnebian, svas daziandeben da ase shemde trialebs da trialebs ert tsreshi. Chven unda visavlot ra gantavisupleba aia materiisgan, razats Khriste gvasavlis, kho? Materiisgan gantavisuplebistvis shen absoluturi rtsmenis gamotskhadeba gchirdeba samqarosadmi. Ღმერთისადმი, რომ შენ უთხრა ღმერთს, რომ გენდობი 100%-ით, მე ზუსტად ვიცი, რომ შენ წყურვალს და მშიერს აი ამ პოზიციებს ამაცდე. Ხდებით? Აი, არ მინდა ხოლმე გამოვიყენო სიტყვა არ დამტოვებ, იმიტომ რომ რადგან სამყარო სიტყვა არას არ შეიცნობს და არ არსებობს სამყაროში სიტყვა არა, მაშინ შენ ღმერთს ცილს წამებ, რომ დამტოვებს. Ხდებით? ანუ შენ აბსოლუტურ განსაცდელებს აგაცდენს ღმერთი, როდესაც შენ ხარ მასთან ნდობაში, როდესაც შენ მას გამოუცხადებ ნდობას. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ნუ ხართ ეჭვიანები, როცა ადამიანი უსასყიდლოდ გკურნავთ, ნუ გიჩნდებათ ეჭვირო, რა ინტერესი აქვს, თუ კი ის ბერი არ არის თუ მონაზონი, ხო? აი ბერებს და მონაზონებს უფრო ენდობიან ხოლმე და თუ ბერი და მონაზონი არ არის ადამიანი, რომელიც უსასყიდლოდ კურნავს, იქ უკვე შიში ეწყება ადამიანს, რომ ნეტა რა ინტერესი აქვს, ხდებით? Იმიტომ რომ ყოველგვარი შიში მოდის ბოროტი დაცემული სულისგან. Ჩვენ რა თქმა უნდა რა მიზანი გვაქვს, რომ დაცემული სული განკურნოთ, ანუ ჩვენ მიზანი გვაქვს იმისთვის, რომ სული გავწმინდოთ და როდესაც სული გაწმენდილია, განათუ მკურნალთან მისვლა შეეშინდება. Თვით ბოროტისაც არ შეეშინდება. ხვდებით რა შეასაქმე? Ანუ გამწმინდოთ სული, მეგობრებო, ამისათვის. Ზოგიერთი ადამიანი მაგალითად თავის ლექციებში თანხებს იღებს. Ყველაფერი დღეს, რაც კი არსებობს საერთოდ ქვეყანაზე, აქ ყოველთვის მის უკან დგას თანხები, დონაცია, ან შემოწირულობა, ან რაღაცა, რაღაცა, რაღაცა და ნუ შემოწირულობა ეს ყველაზე ახლოს არის ღმერთთან, იმიტომ რომ ადამიანს არ სთხოვ არაფერს, ანუ შენ ეუბნები რა, შენზია დამოკიდებული. Რა გინდა გინდა გასწი, ანუ შეწირავ, გინდა არა. Ანუ ხდებით, რაც თავისუფლებას უტოვებ, თავისუფალ ნებას. Რასაც ღმერთი ჩვენ გვიტოვებს თავისუფალ ნებით. ჩვენ მიუძღვნით მას ჩვენს ცხოვრების დროს, ან არ მიუძღვნით. ღმერთი ამაზე არ გვიბრაზდება. Ასე რომ, მეგობრებო, ეს იყო და ეს დღევანდელი გამოსვლა. ეხლა ბატარიაც მიჩდება და დაგემშვიდობებით. Მიხარია, რომ თქვენ ხედავთ ხოლმე და
მომწერეთ კითხვები, თუ გაქვთ კითხვები ამასთან დაკავშირებით, რომ მე გავდიოდი კურსებს, სადაც გვასწავლიდნენ, რომ თუ მოარჩენ ადამიანს აუცილებლად უნდა მიიღო თანხა, თორემ მერე ცუდი რამე დაგემართება და ნუ ეხა თუ ადამიანს თავისი აზრი არ გააჩნია, მაშინ უნდა მიყვეს სხვას და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე მიყვები ქრისტეს და ყველა სწავლებას მე ვაკონტროლებ და ქრისტეში ვაკონტროლებ და სადაც შეცდომა ხოლმე იმას ჩემ თავში ვასწორებ. იმას კი არ ვუსწორებ, არა. ჩემ თავში ვასწორებ და ჩემ ცხოვრებაში ვასწორებ. ახლა კი გემშვიდობებით. Sie sagt, das heißt